მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჭირთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა 30 დღის პროგნოზი. 30 დღის, მომდევნო 30 დღის პროგნოზი. როგორი იქნება 30 დღე? ფაქტიურად 1 დღე, ხო? ნახოთ აბა ზოგადად როგორ ხედავს ამ 30 დღეს ტარო რაიდერი. თქვენ წინაშია ტარო რაიდერი და ნახოთ აბა ზოგადად როგორ ხედავს 30 დღეს ზოგადად. მოდით ლენორმან შევეკითხოთ ეს ზოგადად როგორ ხედავს და დანარჩენი რაიდერით გავიგოთ. როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული 30 დღეს ზოგადად თქვენს ცხოვრებაში? ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის მომდევნო 30 დღეს? ინფორმაციის სიზუსტის გარანტიაზე თავს ვერ დავდებ, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე და თქვენ თვითონ მიხვდებით, რომელი ინფორმაცია მიესადაგება ყველაზე მეტად თქვენს არსებულ სიტუაციასთან. აი ეს არის რეზონირება. როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის მომდევნო 30 დღეს? ვნახოთ აბა. აბა ყურადღებით. ყურადღებით. 30 დღეს როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის? 30 დღე. 30 დღე. მშვიდობიანი, წარმატებული, ბედნიერი. აი ესეთი პროგნოზი გვითხრა ჩვენ, მოგვაწოდა ლენორმანმა პირველი ვარიანტისთვის. კარგით, ახლა განვაგრძოთ რაიდერით. მომდევნო 30 დღე. როგორი იქნება თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის? პირველი 10 დღე. პირველი 10 დღე. მეორე 10 დღე. მესამე 10 დღე. 20-დან 30-მდე. პირველიდან 10-ის ჩათვლით, 10-დან 20-ის ჩათვლით და 20-დან 30-ის ჩათვლით. მთლიანად 30 დღე გამოვიდა. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ 30 დღის პროგნოზზე. პირველი 10 დღე თქვენ ცხოვრებაში პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის. საუბარი არის მამაკაცზე თქვენ ცხოვრებაში და ეს მამაკაცი არის თქვენ ცხოვრებაში შემოსული როგორც გართობის მიზნით, როგორც საყვარლის სტატუსი. ძალიან მომხიბლავი, ძალიან. და ადვილად შეიძლება გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან და ფრთხილად იყავით. აბა ვნახოთ კიდევ პირველი 10 დღე თქვენ ცხოვრებაში. პირველი 10 დღე. პირველი 10 დღე არის დაკავშირებული ამ მამაკაცთან მიმართებაში, თქვენი სევდა, რომ დარწმუნებული ხართ, რომ ის აღარ დაბრუნდება და თქვენი მარტო ყოფნა, საკუთარ თავთან ჩაკეტილობა, ფინანსურად უზრუნველყოფილი ხართ, ფინანსურად კარგი მდგომარეობა გაქვთ, მაგრამ რაც თქვენ გაწუხებთ, არის თქვენი მარტოობა, აი ამ მამაკაცის გარეშე, რასაც ძალიან განიცდით. კიდევ შეგახსენებთ, ეს მამაკაცი ზოგადად მექალთანია და ხშირ შემთხვევაში ასეთი მამაკაცი ძალიან ადვილად ანებებს ქალბატონს თავს. თუ თქვათ რამე არ მოეწონა, ან თუ აი ამ ურთიერთობამ რაღაცა საშიშროება შეუქმნა მის პირად საკითხებს. ძალიან აი ესეთი ეგოისტი ადამიანია ეს. საკუთარი ინტერესებით მოქმედებს. მეორე.
10-დან 20 დღემდე. 10-დან 20 დღემდე. აბა ვნახოთ. ეს არის კონფლიქტის სიტუაციიდან გასვლა. სიფრთხილე, კონფლიქტის სიტუაციიდან გასვლა. აბა ვნახოთ. ესეც ასევე მამაკაც ეხება. თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდა უკვე მეორე მამაკაცი, რომელიც არის, ეხლაც არის და აი ეს პირველი სიტუაცია პირდაპირ მოქმედებს აი ამ მეორე სიტუაციაზე. როგორც ვხედავ, ეს თვე თქვენ ცხოვრებაში პირველი ვარიანტისთვის არის ძალიან ისეთი კონფლიქტური სიტუაციები, რაც დაკავშირებულია პირად ურთიერთობებთან. პირველი მამაკაცი, რომელსაც შემოაქვს თქვენ ცხოვრებაში უკაცრავ, თქვენ ცხოვრებაში უსიამოვნება, დარდი, დეპრესია, ფიქრები, და მეორე მამაკაცი, რომელიც პირდაპირ საწინააღმდეგოა აი ამ სიტუაციის და გიპირისპირდებათ მთელი, როგორ გითხრათ, ეს სავარაუდოდ მე მგონი უკვე თქვენი მეუღლეა, იმიტომ რომ აქ ჩანს უკვე კანონიერი ურთიერთობა თქვენ ცხოვრებაში. მესამე, ესე იგი 20-დან 30 რიცხვამდე, 20-დან 30 რიცხვამდე დიდი სიფრთხილე გმართებთ, შემოკარგო რომ გაატაროთ ეს 10 დღე, თვის ბოლო 10 დღე ძალიან ფრთხილად. კონფლიქტური სიტუაციებით იწყება ეს თვე და არა მარტო თვის დასაწყისი, ეს უკვე დაწყებულია ეს კონფლიქტი. ეს სიტუაციები უკვე დაწყებულია და შესაბამისად ამას მოყვება ეს კონფლიქტი. მესამე დეკადა, 10 დღე. აბა ვნახოთ, 10 დღე. ათი დღე, როცა დიდი ალბათობით აი ამ მამაკაცის დაბრუნებას მიანიშნებს და ხელახლა იწყება თქვენ ცხოვრებაში უსიამოვნება, თქვენი სულელური ნაბიჯები და ისევ მიღება აი ამ პიროვნების თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ, თქვენ ცხოვრებაში შემოდის მამაკაცი, სავარაუდოდ აი ეს პირველი, ვიზედაც იყო საუბარი, ვისაც თქვენ ცხოვრებაში შემოაქვს დარდი, დეპრესია, ნერვიულობა. დიდი ალბათობით თვის ბოლოს გიბრუნდებათ აი ეს პიროვნება. და ისევ თქვენი წინდაუხედავი ნაბიჯების გადადგმა ჩანს. ასე რომ ეს არის პირველი ვარიანტისთვის აი ეს გაშლა და ეხლა რჩევა, რას გირჩევთ თქვენ ტარო რაიდერი ამ პიროვნების მიმართ, რას გირჩევთ? მინდა გითხრათ, რომ ეს პიროვნება თქვენთვის ფრიად სახიფათოა და არასასურველი. თუ თქვენ არ გინდათ, რომ რაღაცა პრობლემების წინაშე დადგეთ, ოჯახური პრობლემების წინაშე, მაშინ უნდა შეიკავოთ თავი ამ ურთიერთობაზე, იმიტომ რომ აქ გამოჩნდა აი ესეთი დემონი, უარყოფითი ენერგიების მომასწავლებელი არკანი, რომელიც პირდაპირ მიგანიშნებთ, რომ აი ამ ცეცხლთან თამაში არ გამოგადგებათ. აბა ვნახოთ ტაროს რჩევა თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის. აი აქაც გამოჩნდა თქვენი ფაქტიურად ავადმყოფური მდგომარეობა და ბედის ბორბალი აი ამ ძიმი არკანის გვერდით სავარაუდოდ უკან ტრიალებს. ნუ მისცემთ აი ამ დემონს, რომ დაიკმაყოფილოს თავისი ზაკვრული ზრახვები თქვენ ცხოვრებაში და თქვენ დაგაზარალოთ. ნუ მისცემთ ამის უფლებას. ანუ იმისი თქმა მინდა, რომ დემონური გრძნობების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით და თქვენ დგავთ ძალიან
ძალიან ბავშვურ, ძალიან წინ დაუხედავ ნაბიჯებს. ეს არის გაფრთხილება პირველი ვარიანტისთვის, რომელიც იმყოფება ურთიერთობაში, აი ასეთ ძალიან მაცდურ მამაკაცთან. მეორე ვარიანტი, თვის პროგნოზი, 30 თვის პროგნოზი. მოდით ნახოთ, შევეკითხოთ ლენორმანშერ, როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის ლენორმანი. თელთვეს როგორ ხედავს, აბა ზოგადად მეორე ვარიანტისთვის. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშედა ისეთი თემატური გაშლები. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ანუ პირიქით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. მეორე ვარიანტისთვის. თელთვეს როგორ ხედავს ლენორმანი თქვენთვის მეორე ვარიანტისთვის? თელთვეს ეს არის წარმატებული არკანი. ხო, დამავიწყდა პირველ ვარიანტში ლენორმანისგან ამოვიდა ძალიან ისეთი მშვიდობიანი და ბედნიერი არკანი. მიუხედავად იმისა, რომ ტარო რაიდერისგან ამოვიდა აი ესეთი ძალიან დაძაბული, ძალიან ემოციური, დეპრესიული სიტუაცია, თქვენსკენ, თქვენ მხარეს სამყარო არის ძალიან მშვიდობიანად, ძალიან მშვიდად, როგორ გითხრათ, აი გვერდით დგას თქვენთან. აი ამ განსაცდელში იქ გამოჩნდა დემონიც, იქ გამოჩნდა თქვენი სუსტი ნებისყოფა, მაგრამ ნუ დაგავიწყდებათ. სამყარო არის თქვენს გვერდით და თუ თქვენს თავს აიყვანთ, ხელში გესმით, აი როგორ გითხრათ, ახლა თუ მოუხმობთ ნებისყოფას, გონიერებას და თუ არ გადადგავთ თქვენ ძალიან მიამით ნაბიჯებს, აი ეს ლენორმანის პასუხი ზოგადად მთელი თვის პროგნოზზე, პირველი ვარიანტისთვის ვამბობ ახლა, პირველი ვარიანტისთვის, ესე იგი სამყარო გეხმარებათ, გვერდით გიდგათ და მარტო სამყაროს დადგომაც არ არის, ხო გესმით, თქვენს უნდა გადადგათ ძალიან სწორი ნაბიჯები. რაც შეეხება მეორე ვარიანტს, არის ესეთი წარმატება, ბედნიერება და მშვიდობიანობა. აბა ვნახოთ ახლა ტარო რაიდერისგან პასუხი, როგორ იქნება 30 დღის პროგნოზი. 30 დღის პროგნოზი. პირველი 10 დღე, პირველიდან 10-მდე. 10-დან 20-მდე, 20-დან 30-მდე. პირველი 10 დღე. პირველი 10 დღე. პირველი 10 დღე. თქვენ უნდებით პირველ 10 დღეს რაღაცა ფიქრს. გადადგათ თუ არა ნაბიჯი, გადგათ, ისე გააკეთოთ თუ არა. ისე გააკეთოთ თუ არა, არჩევანს ვერ აკეთებთ. ა პრინციპში არჩევანი გაკეთებული გაქვთ და ხედავთ ყველაფერს, რაც უნდა, სადაც გიწევთ თქვენ დაუშვათ ფეხის ნაბიჯის გადადგმის მერე ოფნა. ეს იცით ყველაფერი. მაგრამ აი ამ სიტუაციაში შესვლა, აი ამ რაღაცა დასახული სიტუაციაში შესვლა, ხო? რაღაც ვერ ბედავთ. რატომ ვერ ბედავთ, იცით? მწარე გამოცდილება გაქვთ თქვენ რაღაც სხვა მიმართულებით და აი ამ შემთხვევაში კი რაღაც დიდ სიფრთხილეს იჩენთ. ნუ გეშინიათ, შემოკარგო, ნუ გეშინიათ, აქ თითქმის უკვე სათქვენოთ არის საქმე, სათქვენოთ და გაბედეთ და გადადგეთ ნაბიჯი. თქვენი მიზნები ნახევარზე მეტი უკვე მიღწეულია. ეს არ ვიცი, რაღაც ურთიერთობა თუ საქმიანობა, ყოველ შემთხვევაში აი ნახეთ, ძალიან უნდობლად გახართ, ეს საქმე უკვე ნახევარზე მეტია, თქვენს მიერ არის უკვე გაკეთებული, ჩადებული კარგი საფუძველი და შეგიძლიათ თამამად გადადგათ ნაბიჯი. ამის საფუძველს მაძლევს აი ესეც გვერდით უდევს, აი ამ არკანის გვერდით დევს და ესეც არის ნიშანი გამარჯვების
და იცით რა არის, ძალიან სწრაფად მიდის მოვლენები თქვენ ცხოვრებაში, აი ამასთან დაკავშირებით, ამ საკითხთან დაკავშირებით, თქვენ გაქვთ დაცვა, აგრეთვე დაცვა, ძალიან ენერგეტიკული, ძალიან ძლიერი დაცვა. Და ნუ გეშინიათ გაბედულად გადადგეთ ნაბიჯები და მესამე არკანი რაც შეეხება ამასთან, ეს ამაზე უკვე ორი აზრიც არ არსებობს, საკუთარი თავის საკუთარ თავში დარწმუნებული ხართ და თქვენ ფლობთ, გესმით, აი ყველანაირ ბერკეტებს და აი ეს შიშები უსაფუძლოა, იმოქმედეთ თავისუფლად და თამამად. ეს არის მეორე ვარიანტის, ასე იგი 30 დღის პროგნოზის პირველი დეკადა, 30 დღის პირველი დეკადა, პირველიდან 10 რიცხვამდე. 10-დან 20 რიცხვამდე. 10-დან 20 რიცხვამდე. აბა ვნახოთ, 10-დან 20 რიცხვამდე. ამ პერიოდშიც მოგიწევთ, ესე იგი, კმაყოფილება ჩანს, თქვენი კმაყოფილება ჩანს და ესე იგი, რა შედეგსაც ელოდებით ხო იმ შედეგისთვის, გიწევთ თქვენ რაღაც ენერგიების გაღება, შრომა, რაღაც ნაბიჯების გადადგმა. აი აქ ჩანს რაღაც ისეთი დასაწყისი. მინდა გითხრათ, რომ ამ სიტუაციაში ხო აი სადაც ჩანს თქვენი ძალისხმევა იმისათვის, რომ მიაღწიოთ რაღაც ამ გამარჯვებას, ჩანს თქვენი ემოციური გამოფიტვა. თითქოს უკვე დაღლილი ხართ აი ამ ყველაფრისგან, დაღლილი. ნახოთ, აბა მე 20-დან 30 რიცხვამდე, 20-დან 30 რიცხვამდე აქ ჩანს აი ესეთი შეხვედრა, ურთიერთობის დასაწყისი, ან შეიძლება განახლება ურთიერთობის. ჩემო კარგო, მაგრამ საქმეზე რომ მიდგეს, ეს პიროვნება ამუხრუჭებს, თუ როგორ გითხრათ, ძალიან ნელა იქცევა, არ შკარობს, უფრო გაკვირდება, სიტუაცია საკვირდება. ეს პიროვნება უფრო კარიერისტი პიროვნება, ვიდრე თქვათ აინტერესებს თავისი პირადი ცხოვრება. უფრო კარიერისტი პიროვნება მამაკაცი, რომელიც უფრო ფულის გამომუშავებაზე ფიქრობს. აი ეს არის მისი ინტერესი. და აბარ ისი თქმა უნდა მესამე არკანს თვის ბოლო დეკადაში 20-დან 30 რიცხვამდე. დაფარულია ინფორმაცია. ხო. თვის ბოლო რიცხვში დიდი ალბათობით გამოჩნდება, როგორც გითხარით, ან განახლებული ურთიერთობა, ან გამოჩნდება პიროვნება, ახალი ურთიერთობის დასაწყისი. მაგრამ ეს ურთიერთობა დიდხანს ვერ გასტანს შემოკარგვა, ამიტომ თუ თქვათ რამე მოხდა დაშორება და რაღაცა, გული არ გეტკინოთ და დეპრესიაში არ ჩავარდეთ. აი ესეთი იყო ორი ვარიანტის პროგნოზი მთელი თვის 30 დღის დღეების მიხედვით, დეკადების მიხედვით. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, ტაროლოგისთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის. ვიდეო აქტუალურია ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. აი ამ დასათაურებით 30 დღის პროგნოზი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება. და აქვე შეგახსენოთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში მომწერეთ, დამირეკეთ და ვთქვათ დრო, საათი წინასწარ თქვენს მიერ მომზადებულ შეკითხვების საფუძველზე გაიშლება ტაროს კარტი, შესაბამისი ცხრილით, შესაბამისი სქემით და თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს, კონკრეტულ პასუხებს იმ შეკითხვებზე. აი ასეთნაირად ჩვენი საუბარი მივიდა დასასრულამდე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი
30 დღე ყოფილიყოს თქვენ ცხოვრებაში. სურველების ასრულების წვე. მომავალ შეხვედრამდე.